მოგესალმებით, არჩილ დატუნაშვილის ცხედარი კვლავ საოკუპაციო რეჟიმის ტყვეობაში რჩება. ოკუპირებული ტერიტორიის დატოვების უფლებას არ აძლევენ. დატუნაშვილთან ერთად გადაცებულ საქართველოს კიდევ ორ მოქალაქეს ერგნეთის მოლაპარაკებები, ყოველდღიური მოლოდინი, საპროტესტო აქციები, ილია მეორეს წერილი რუსეთის პატრიარქს, ხელისუფლებისა და საერთაშორისო საზოგადოების აქტიურობა და ეს ყველაფერი უკვე ორი კვირაა გრძელდება და დღესაც არ არსებობს ზუსტი პასუხი თუ როდის დაუბრუნდება ოჯახს გარდაცვლილის ცხედარი. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე, ჟურნალისტი ინგა გრიგოლია გვიყურებს ტევე პირველის მაყურებელი, გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7. საქართველოს არჩილ დატუნაშვილს გლოვობს საპატრიარქო, ხელისუფლება, საერთაშორისო საზოგადოება, საოკუპაციო რეჟიმის მიერ დატყვევებული ცხედარი. მოსკოვში, კროკუს სიტი ჰოლი 28 მარტს ნანი ბრეგვაძის საიუბილეო კონცერტისთვის ემზადება, რომელშიც მონაწილეობას ეკა მამალაძე და ნინო ქათამაძეც მიიღებენ. Выступает из Грузии еще. Так, ее дочь Валерия Меладзе, Тамара Кверцеплилия и Нинока Тамадзе. გაუქმებს თუ არა ნანი ბრეგვაძე დატუნაშვილების ოჯახის ტრაგედიის ფონზე მოსკოვში კარგახნის წინ დაგეგმილ კონცერტს. როდესაც ქვეყანამ გლოვიარო მდგომარეობაშია და ქვეყანა ცხედრის გადმოცემის მოლოდინშია, მე ვფიქრობ, რომ ქართველები არ უნდა მიდიოდნენ რუსეთში კონცერტის გასამართად. პოლიტიკა და კულტურა ერთმანეთისგან უნდა გაემიჯნოს. როგორია საზოგადოების რეაქცია, როცა ცნობილი ხდება ხოლმე იმ ქვეყნის დედაქალაქში დაგეგმილი კონცერტების შესახებ, რომელსაც საქართველოს დიდი ნაწილი ოკუპირებული აქვს. ის პოლიტიკის მთავარი შემოქმედის ვლადიმერ პუტინის მხარდამჭერი კლიპია ჰეშტეგი პუტინის გუნდი, რომელშიც თეთათოფურიაც მონაწილეობს. С нами путеводная звезда. Этот визовый режим односторонний. Что это значит? Иски, ასევე რუსეთში მოღვაწე ქართველი მუსიკოსი თეონა კონტრიძია თავისი საგანგებო მიმართვით და რუსული პოლიტიკის კრიტიკით. Скажите, пожалуйста, справедливо ли это на ваш взгляд и называется ли это дружбой? Ის როგორ ესმის სახელმწიფოებრიობა, რატომ ვერ თანხმდება ერი ისეთ უნიშნელოვანეს საკითხზე, როგორიც არის ოკუპაცია? ეს რეაქციაში ისევ ოკუპაცია, ისევ ქართულთა მკვლელობები, ისევ რუსეთში დაგეგმილი ქართული კონცერტები. მაშასე დავიწყოთ. საზოგადოების განსაკუთრებული გაღიზიანება გამოიწვია რუსეთში დაგეგმილმა საზეიმო თუ საიუბილეო ღონისძიებამ. როგორც უკვე ვთქვით, 28 მარტს მოსკოვში ქართულ შემსრულებლებს ელოდებიან. კროკუს სიტი ჰოლის სცენაზე ნანი ბრეგვაძის კონცერტია დაგეგმილი, სადაც ასევე მონაწილეობას იღებენ ნინო ქათამაძე, ეკა მამალაძე და რუსეთში მოღვაწე სხვა ქართველი შემსრულებლები, ასევე ნიკოლოზ რაჭველი. კიდევ ერთი ქართველი მომღერალი, თეთა თოფურია კი ვლადიმერ პუტინის მხარდამჭერ კლიპში გამოჩნდა და რუსამომრჩევლებს ღიად მოუწოდა პუტინის მხარდაჭერისკენ, ვის როგორ ესმის სახელმწიფოებრიობა და არსებობს თუ არა რაღაც წითელი ხაზები, რომლის იქითაც არ უნდა გადავიდეთ. ერთი საინტერესო პარალელი ჩვენივე სამეზობლოდან. 2012 წლის მარტში ევროვიზიაზე მონაწილეობაზე უარი თქვა ოფიციალურად სომხეთმა. განაცხადა ოფიციალური უარი, რომელიც ბაქოში იმართებოდა. სომეხი შემსრულებლების ჯგუფმა ქვეყნის
არის საზოგადოებრივ მაუწყებელს ღია წერილით მიმართა და კონკურსის ბოიკოტისკენ მოუწოდა. ამის მიზეზი აზერბაიჯანის საზღვარზე სომეხი ჯარისკაცის სიკვდილი იყო, რომელსაც ვარაუდობდნენ, რომ აზერბაიჯანელმა სნაიპერმა ესროლა. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ ჯარისკაცი მისმავე კოლეგამ სიტყვიერი შევაპარაკების ნიადაგზე მოკლა, თუმცა სომეხი შემსრულების ეს ჟესტი საკუთარ ქვეყანაში მეტად ღირსეულ საქციელად მიიჩნიეს. მსგავსი პრეცედენტები საქართველოშიც არსებობს. მაგალითად, ყველასთვის ცნობილია, რომ არაერთი შემოთავაზების მიუხედავად რუსეთში კონცერტის გამართვაზე უარს ამბობს მომღერალი ბუბა კიკაბიძე, მეცო-სოპრანო ანიტა რაჭველიშვილი, პიანისტი ხატია ბუნიათიშვილი და სხვები. თუმცა ისინი, ვინც შემოთავაზებას თანხმდებიან, ქართული საზოგადოების ნაწილის მწვავე კრიტიკის სამიზნე ხდებიან. დღეს კიდევ ერთხელ დავსვამთ ასეთ კითხვას: სად გადის ზღვარი პოლიტიკას, სახელმწიფოებრივ აზროვნებასა და ხელოვნებას შორის? შევეცდებით მივიღოთ პასუხი კითხვაზე, თუ რატომ ხდება მუდმივი აჟიოტაჟის მიზეზი ქართველი კულტურის მოღვაწეების ჩასვლა მოსკოვში. ხომ არ აისახება ეს ყველაფერი საზოგადოების განწყობაზეც საოკუპაციო რეჟიმის მიმართ? მაგალითად, ბოლო კვლევებში ყველაზე მნიშვნელოვანი ეროვნული პრობლემების პირველ ხუთეულში უკვე აღარ ფიგურირებს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა. ეს საკითხი რიგით მეექვსეა სამუშაო ადგილების, ფასების ზრდის, სიღარიბის, პენსიების და ხელმისაწვდომი ჯანდაცვის შემდეგ. ხომ არ ვეგუებით ნელ-ნელა ჩვენი ქვეყნის ტერიტორიების ოკუპაციას? და სანამ სტუმრებს მოვიწევ ეთერში, ჩემი კოლეგის, ჟურნალისტ ია თინიკაშვილის Facebook სტატუსი მინდა წაგიკითხოთ. კი, შოუ-ბიზნესი უნდა განვითარდეს, კულტურა და პოლიტიკა ერთმანეთში არ უნდა ავურიოთ, მაგრამ გულში ისარივით მხვდება ის რეალობა, რომ ტატონაშვილის ცხედრის დაბრუნებას ოჯახი, მთავრობა თუ საზოგადოება 13 დღეა უშედეგოდ იხვეწება. კათოლიკოს პატრიარქი მოსკოვში თხოვნის წერილს აგზავნის და ამ მოსკოვში მარტში ცნობილი ქართველი მომღერლები კონცერტს მართავენ. მინდა სხვაგვარად შევხედო ამ ამბავს, მაგრამ მე ნახევრად ოკუპირებულ რეგიონში ვცხოვრობ და მიჭირს ასეთი ფაქტების თანხვედრისას დაბალანსებული მიდგომები. ტატონაშვილის ოჯახი გლოვობს მთავრობა მოლაპარაკების შედეგს. პატრიარქი კი თხოვნის წერილზე დანაპირებდა ხმარებას ელის. დეფაქტო ცხინვალი უკიდურეს ჩიხშია. ქართულ შემოქმედთა ერთი ჯგუფი მოსკოვში რომანსების შესრულებისთვის ემზადება. კონფორმისტების ნაწილი დუმს, ნაწილი კი საზოგადოებაში მიღებული ჯგუფის ნორმატიული გავლენით საკუთარ აზრებს, ხვების ქცევას არგებს. 8 მარტი დგება ქალთა საერთაშორისო დღე. ცხინვალში გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი აჩიკო ტატუნაშვილის დედისთვის 8 მარტს და 9 მარტს უკვე ერთი ფასი აქვს. სოლიდარობას კი სადაა სოლიდარობა? სწორედ ამ სტატუსის ავტორს, ია თინიკაშვილს, ვიწვევ პირველ რიგში სტუდიაში. ის გორიდან ჩამოვიდა. დიდი მადლობა, ია, რომ იღებ მონაწილეობას გადაცემაში. ამ გადაცემის გაკეთება შენს გარეშე ვერ წარმომედგინა, გთხო დაიკავო ადგილი. ასევე ირინა ტორონჯაძეს მინდა ვთხოვო, ბლოგერს, დიდი მადლობა, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენი სტუმრები კი დღეს იქნებიან: სერგი კაპანაძე, ევროპული საქართველო, დათო უქიტაშვილი, საქართველოს კულტურის პალატის ხელმძღვანელი. მაგიდის გარშემო მინდა მოვიწვიო ნუგზარ ციკლაური, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, გია ჯაფარიძე, გირჩი, ქრისტიან კონსერვატიული პარტია, შოთა მალაშხია. გთხოვ დაიკავოთ თქვენი ადგილები. ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ასევე მინდა ვთხოვო მაგიდასთან დემოკრატიული მოძრაობა, გუბა სანიკიძე, ზვია ტომარაძე, იურისტი, უფლებადამცველი და ასევე უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე ნიკოლოზ მჟავანაძე. მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენი ნებართვით მე პირველ შეკითხვას დაუსვავ სწორედ ჩემს კოლეგას, ია თინიკაშვილს. და ია, ასეთი რეჟიმი